ათაზემეთ ახალ გორელმა, რომელსაც დევნილი სტატუსი არ აქვს და დღემდე ახალ გორში ცხოვრობს, შესაძლოა არჩევნებში მონაწილეობა ვერ მიიღოს. ახალ გორის საკრებულოში მეცხრე არს უცხადებენ, რომ ვისაც არჩევნებში მონაწილეობა სურს, დევნილი სტატუსი უნდა მიიღოს. იმავეს ამბობენ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. თუმცა როგორ უნდა მოხერხდეს სამ თვეში დევნილი სტატუსის მიღება, მაშინ როდესაც ახალ გორში დარჩენის გამო სტატუსი დღემდე ვერ მიუღიათ, გაურკვეველია. გაზეთ რეზონანსის ჟურნალისტის მარიო თარაშვილის რეპორტაჟი სპეციალურად მეცხრე არხისთვის. გორელებმა იციან და არც ახალგორში დარჩენილებმა. არ ვიცი, შეჯერობით ინფორმაციას არანაირს არ აუფლობთ, რა ვიცი, აი ვერ გეტყვით რანაირად, ალბათ რანაირადაც იქნება, აქ იქნება, გაიხსნება, აქ მივიღებთ მონაწილეობა ცხეთაში, გაიხსნება, წავალთ ალბათ ცხეთაში. ხმა უნდა მივცი ყველა ვარიანტში და მივიღო მონაწილეობა არჩევნებში, მაგრამ აი თუ რამე პრობლემა იქნება, რომ ვისაც სტატუსი, როგორც სტატუსი არ მაქვს და თუ რამე პრობლემა შემექნება, არ ვიცი. ახალგორის საკრებულოში აცხადებენ, რომ არჩევნებში მონაწილეობა ყველა იმ ახალგორელს შეუძლია, ვინც დევნილი სტატუსით წეროვანში, წილკასა თუ ფრეზეთში ცხოვრობს. ახალგორში დარჩენილები კი თუ დევნილი სტატუს არ მიიღებენ, ხმის მიცემას ვერ შეძლებენ. ამას ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ადასტურებენ. წეროვანშია 3 უბანი, წილკანში 1 და ფრეზეთში 1. ეს ვინც აქ არის დარეგისტრირებული კოტეჯებში. ხოლო ვინც არ არიან დარეგისტრირებულები და არ აქვს სტატუსი, მათ აქვთ კიდე დრო რომ აიღონ დევნილი სტატუსი. თუ იძულებით გადაადგილებულ პირს აქვს დევნილი სტატუსი მინიჭებული, მათ აქვს შესაბამისი მოწმობები და ფაქტობრივი მისამართის მიხედვით ისინი მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას. ხოლო თუ არ აქვს მათ ეს სტატუსი, მათ უნდა მიმართონ ტოლთა სამინისტროს, რომელიც მიანიჭებს იძულებით გადაადგილებული პირის სტატუსს, შესაბამისად მიიღებენ მოწმობას და იქ დაფიქსირებული ფაქტობრივი მისამართის მიხედვით ისინი მიიღებენ მონაწილეობას არჩევნებში. მოსახერხებელია თუ არა სამ თვეში დევნილი სტატუსის მიღება, ამას ლტოლვითა სამინისტროშიც ვერ აზუსტებენ. ამჟამად დევნილი სტატუსი დაახლოებით 1000-ზე მეტ ახალგორელს არ აქვს. ისინი 2008 წლის ომის შემდეგ დღემდე ახალგორში ცხოვრობენ.